არ მქონია დღეს, არ ვიცი, საქართველოს მოქალაქეს გააზრებულად უნდოდეს მიიღოს ქვეყანა, სადაც აღარ იქნება სიტყვის თავისუფლება, სადაც აღარავინ დაეხმარება, მაგალითად, ყოფილ მსჯავრდებულებს ინტეგრაციაში, სადაც აღარ გაითვალისწინებენ სხვადასხვა უმცირესობების უფლებებს და საერთოდ აღარ იქნება ადამიანების თანასწორობაზე საუბარი. რუსული კანონის მიზანს წარმოადგენს საქართველოს მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების გაჩუმება და ამასთანავე ორგანიზაციების გაქრობა საერთოდ საქმიანობიდან და ქვეყნის არეალიდან. ეს კანონი ეხება ყველა ჯგუფს, ეხება სოციალურად დაუცველებს, ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ეხება მარტოხელა დედებს. კანონის მიღების შემთხვევაში საფრთხე იქმნება, რომ ეს ადამიანები ვეღარ შეძლებენ იმ ელემენტარული სერვისების მიღებას, რომელიც დღეს მათთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. შესაბამისად, კანონი არ ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ აგენტებს დაუძახებენ ვიღაცას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ როგორც ქვეყანას გვექნება სერიოზული საფრთხე ევროინტეგრაციასთან მიმართებაში. სამწუხაროდ, რუსული კანონის მიზანს წარმოადგენს ისიც, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს საქართველოში საქმეს აკეთებენ, ადამიანები, რომლებიც დღეს საქართველოს განვითარებისთვის იბრძვიან, უბრალოდ გაჩერდნენ და შესაბამისად ერთადერთი გამოსავალი მათთვის იქნება ის, რომ დატოვონ ქვეყანა და ისედაც ძალიან მაღალი რიცხვი გვაქვს ჩვენ დღეს მიგრაციის და ძალიან ბევრი ადამიანი ტოვებს სახელმწიფოს, მიდიან ევროპაში, მიდიან ამერიკაში იმისთვის, რომ იქ იმუშაონ და იქ შეძლონ საკუთარი თავის რეალიზება და სამწუხაროდ ეს კანონი იქნება იმის განმაპირობებელი, რომ ჩვენი მიგრაციის რიცხვი კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. ვფიქრობ, დღეს მოსახლეობის მთავარი პასუხიც უნდა იყოს ის, რომ ჩვენ გვინდა ევროინტეგრაცია, ჩვენ გვჭირდება ევროკავშირი და გზა ბელარუსიისკენ არ არის საქართველოს არჩევანი და რუსული კანონი არასდროს არ იქნება ქართველი ხალხის არჩევანი. ეს ნიშნავს იმას, რომ თუნდაც ის მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც დღეს საქართველოში მიმდინარეობს, იქნება ეს გზების მშენებლობა თუ იქნება აუზების მშენებლობა, რომელიც ასევე დონორების თანხით არის დაფინანსებული, უბრალოდ გაჩერდება. შესაბამისად, ვიქნებით ქვეყანა, როგორც არის ბელარუსია, მაგალითად, და თუ ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ ბელარუსის მსგავსი, ზუსტად ეს კანონი არის მაგის წინაპირობა. ძალიან რთულია დღეს ვისაუბროთ, ვისი ინტერესი შეიძლება იყოს ქვეყნის ევროინტეგრაციასთან აბსოლუტური ჩამოშორება და პირდაპირ რუსეთის გზაზე წასვლა. იმიტომ რომ ამ კანონის მთავარი მიზანი სწორედ ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული მოვლენების ჩამოშლას ემსახურება. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების ქსელი 2011 წლიდან მუშაობს საქართველოს 10 ქალაქში და მათ შორის ახალციხეში 2011 წლიდან ახორციელებს აქტიურად სხვადასხვა პროექტებსა და აქტივობებს. დღემდე ჩვენს ოფისში ჩატარებულია 2500-მდე სხვადასხვა ტიპის ღონისძიება და ამავდროულად ჩვენს პროექტებსა თუ აქტივობებში 57600-ზე მეტ ადამიანს აქვს მონაწილეობა მიღებული. ჩვენი ცენტრის მიზანს წარმოადგენს ქალების გაძლიერება, გენდერული თანასწორობა და რაც მთავარია, მოქალაქეთა ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესებში, მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა, ზოგადად ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან მიმართებაში. ორგანიზაცია გარკვეულწილად შუამავალ რგოლს წარმოადგენს მოსახლეობასა და ადგილობრივ თვითმართველობას შორის. ჩვენთან იმართება სხვადასხვა ტიპის განხილვები და დისკუსიები, რომელშიც ორივე მხარე იღებს მონაწილეობას და ჩვენი ორგანიზაცია სწორედ წარმოადგენს იმ უსაფრთხო სივრცეს, სადაც მოქალაქეებს შეუძლიათ თავიანთი პოზიციის დაფიქსირება, თავიანთი გასაჭირების, საჭიროებებისა და ინტერესების დაფიქსირება, რომლებიც აუცილებლად აღწევს ადგილობრივ თვითმართველობამდე.